უკვე ტრადიციად ქცეული ფესტივალი თუშეთობა წელს მეოთხედ გაიმართა. მთა თუშეთი ორი დღის განმავლობაში უამრავ ქართულ და უცხოელ სტუმარს მასპინძლობდა. კონცერტებისა და სხვადასხვა შეჯიბრებების პარალელურად ხალხური რეწვის ნიმუშებისა და ტრადიციული ყოფა-ცხოვრების ამსახველი ძველებური ნივთების გამოფენა გაყიდვაც მიმდინარეობდა. წელს პირველად თუშეთობაზე პარაპლანით ფრენა და ჯომარდობაში თუშეთის თასის გათამაშება მოეწყო. ტრადიციული თუშური თამაშობების ცეკვა, სიმღერა, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა და თუშური ხინგალი. ორი დღის განმავლობაში თუშეთობის ფესტივალს თუშებთან ერთად საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩასული და უცხოელი სტუმრები ზეიმობდნენ. სცენაზე ხალხური ცეკვა სიმღერის პარალელურად თუშურ თამაშობებში შეჯიბრება მიმდინარეობდა. ხო, ფოლკლორულ ანსამბლებს ერთად ჩვენ შეგეთ მოაწყობეს ანსამბლი კესელო. თუშების ანსამბლია და ყოველდღე სამდივარ თუშეთობაზე. You have very beautiful nature. თქვენთან ულამაზესი ბუნება, აღტაცებული ვართ, დაგეგმილ ღონისძიებებში მონაწილეობთ და საცეკვაო ნომერიც კი მოვამზადეთ. თუშეთი არის არათუ შეჩერებული მისი დაცლა, არამედ პირით. წინ მიდის ყველაფერი, ბევრი ხალხი ბრუნდება, ტურისტების რაოდენობა იმატებს. კლემენტელ თუშეთობაზე სიახლეებიც იყო. წელს პირველად თუშეთის თასზე პარაპლანით დაფრინავდნენ. პირველად მოეწყო ჯომარდობაში თუშეთის თასის გათამაშებაც. ფინალეზე ნავის დაშვებაში ყველაზე სწრაფები ლატვიელები აღმოჩნდნენ. ჯომარდობა არის ახალი ელემენტი, რომელიც ჩვენ შევიტანეთ და დავუღმატეთ თუშეთობის დღესასწაულის ზეიმის აღნიშვნას. რა თქმა უნდა, ეს კარგია თვითონ სპორტის განვითარებისთვისაც თუშეთის მდინარეებში და ასევე ძალიანად რეგიონის პოპულარიზაციის მიზნითაც კეთდება. საღამო მგზავრების კონცერტით გაგრძელდა. ჯგუფის პოპულარულ სიმღერებს მსმენელი ერთხმად ღეროდა. მგზავრების კონცერტს მოძრაობის თეატრის შოუ მოყვა. პირველი დღის ღონისძიება სპეციალურად მოწვეულმა დიჯეებმა დაასრულეს. ძალიან შვილად შეხვდა ხალხი და რასთავარია, რომ იყო ის სითბო, ის სიყვარული, რასაც ქვია, კონცერტის დროს მაყურებელსა და მუსიკოს შორის. ძალიან მაგარი განწყობა გვაქვს, აი უმაგრესი დიჯეი უკრავს ახლა. ფესტივალის მეორე დღეს უამინდობის მიუხედავად ტრადიციული დოღი გაიმართა. შეჯიბრებაში 15 მხედარი მონაწილეობდა. შარშანაც გაიმართა ეს დღესასწაული ცხენების შეჯიბრება და შარშანაც ამ ცხენებს გაიმართა და თავი გახარებულები ვართ. თუშები საკუთარ დღესასწაულს 31-ად აღნიშნავენ. 2009 წლიდან კი დღესასწაული საყოველთაო ფესტივალად იქცა და ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტ სტუმარს მასპინძლობს.